მრობაზე გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე დუეტი იასო ნადირაძე და ალექსანდრე მიკატუიძე აპლოდისმენტები ვაიმე როგორ თვითონ უტიძე მე მაპატიეთ აი ეს მიიწი რამე კიდე რამე შემიშალა საწყოში აა ალექსანდრე მიკაუტიძე იგა აა ალექსანდრე მიკაუტიძე უთხარ ალექსანდრე მიკაუტიძე გოდ სასეო ეს მაპატიეთ ბიჭებო მაპატიეთ ნუ შესაბამისად იასონ ანდრიაძე თქვენბზანდებით როგორ ჩანს შესაბამის ასე გამოდის ხო თქვენი ანკეტებიც ისეთი შემსებულია იდეალი ხალი კაცია ანკეტაში არის ასეთება მიშა ანდღულაძე თათია სულუაშვილი ნიკა არაბიძე არ ჩაწერო შიგნით და გაგიცინოს მიშა და მოქცის პრობლემა თათია სულუაშვილი ხო რა ჩეხება და რა ჩერ გადასარები ჰობი გაქვს დაჭეჭყლი ტაშტის გასწორება შვენი კი ბატონო საყვარელი კერძი უმწვადო შამპური შვენი ერი მაღლივია გამთავრებული კი ეს საყვარელი ცხოველები ორივე საინტერესო გიწერია დღნაჩვი და მეორის მუტრუკი ცოტრეცი საყვარელი კერძი ხაჭაპური ოღონდ ყველიანი არსებობს ასეთ ხაჭაპურებიც უყველო უყველო რა თქმა კი ოკრიბაში მე მახსოვს ბავშვობაში ოკრიბაში მაკარონი ამოდიოდა მაკარონი ამოდიოდა შეგვით და საცხოვრებელი ადგილი ორივე იცხოვროთ იმის გვერდით ის იმის გვერდით ბიზნეს გვერდით თეატრში თეატრში აა ვიყოფილა თურმე და სამოქალაქო სექტორიდან ყოფილან მოსულები სასემო ნუ არა მომძანდით გვეწვიეთ რაზე იმედია ასე გაგვთ თქვენ ცხუმრობები რაღაცი ძირითადად იუმორისტულები წარმატებული და უსურო ამ წვილს ძალიან კარგი ვახო რამის ყوار დაამატებ არაფერ დავიწყოთ წესები ვიცით 3 2 1 გუშინო მაჩემი ისედაც რომ მოხარშული თევზივით ქონდა თვალები ამოტრიალებული ყვირილაში ჩინელი წვილი ჩავარდა მაშველემე 4 ოჯახის წევრი გადაარჩინა მამაჩემი მხელა ტყულიზე დავიფიცე სიგდეს ეხლაც ებძვის. ისე ღარიბი ოჯახი იყო, ბიჭი როარ ყოლოდად ბავშვ სათამაშო არ ექნებოდა. გუნში ნიმხელა მიწის რა იყო ძლივ შევასაი. არ თქვა ეხა ეს არ ვიცოდიო. ეს არ იცოდი. ძედი კი ვიცოდი, მაგრამ მაიც ასე. სასაცილოა. ხო, რო წარმოიდგე, რითი თამაშობს პატარა ბავშვი საცოდავ. კი, სასაცილოა. დავდივარ. კარგია. 50 ლარი თქვენია აპლოდისმენტები. ნიკოლოს გაეცინა. რა თქმა უნდა, ვაგზავნე რაღაცა კარგი. ისე დასაწყისია, კარგად დავიწყეთ, უნდა გავაგზავნოთ. აბა, მოემზადოთ. 3 2 1. გუშინ იმხელა მიწის რა იყო ძლივ შევასარი სარხში. ძროხა მისე დაიბღავლა სილიკონი გაძრო. ბებია ჩემი ძროხას ისე გაიგი და პატრულმა ჯარიმა მოუწერა. გუშინ ისე გაყინული სასისკი ჭამე კუჭი ლედმიქში მყავდა. მალე ქალიშვილებს წითელ წიგში შეიტანე. ქათამა იმხელა კვერცხი გამოჩეკა, გაუგნებული წელი გამოჩეკა. სურამელაშვილის კერდა იმ ხელაზე განათა სახლი დავალიანება მიუვიდა. გაბრაზებულმა სვანმა თავი ისე მოიფხანა, ტინის შერყება დაემართა. მაიასათიანმა ხელი იმ ხელაზე დაატრიალა ბანკროტი მიუვიდა. мама ჩემი ისე ხრინავს დილას საბანს, ძილს აძროხ პირიდა. მეზობელ სოფელში ხელი ჩამოიღე, ხელი ჩამოიღე. გაგეგიმა. ეგონა რომ აიფარა და ვერ დავინახეთ. გაგეგიმა, ძალიან კარგი, გაგეცინა, უფრო მეცაც გეტყვი. გილოცავ ბიჭებო, 100 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. ერთი ძღונה მაქვს. არ გადავარდეთ, გეხოცებ ცენტრში იყებდათ. უკან უკან იწევია და სუბგონიატორია ეს. გადავარდები. კარგი, 100 ლარი. აგვიჭებს, ვაგზელებ თუ უწყვეთ თამაშს. მოდი, აგვიძელებ თი. გავაგზელებ. ო, 3 2 1. მეზობელ სოფელში ისეთ სიგარებია, რუჩკეს პირდაპირ მტარ საჭედები. ჩემ მეზობელს იმაყი. გამოხედა არ მინდა ნიკა. როგორი ცუდი და ბოროტი ხუმრობა იყო, რო წარმოიდგენ. მაგრამ გაამართლა. 200 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. პირველივე ხუმრობა. არ ვიცოდი. ბიჭებო, წინ არის 400 ლარი და 1000 ლარი. თუ ესეთი ხუმრობები გაქვთ, გარანტირებულად მოგებულიო. გავაგზელებთ. ო, აი ეს. ადوار გავაგზელებ. სამი. ადوار გავაგზელებენ. 2 1 ჩემ მეზობელს სიმაღლის ისე შეშინია ცოლთან პირველი ღამე იატაკზე ქონდა.
მან ნეულში იმდენი პომიდორი მოვიდა, ადგილობრივი ფერმერები კუჩი ტომატპასტას გადიოდნენ. თურქული სერიალები მინისტრთა თათესავებით გამრავლდა. ჩაინიკას თმები ისე გაცვლიდა თავი ქუსეგახეული ნასკივითა. ანდაზა, ქალიშვილი ვაჟიშვილთან რომ დააბა ანზნეს იცვლის ამიცემსო. ქუთაისელი გაიბიჭი ისე გასუქდა ვეღარიც უცხება. არაბიძე მინეჟე გაიცინა ვალებში გადავარდა. ანდაზა, კარგი ჰომოსექსუალები მათრახს არ დაირტყავს. ქუთაისელზანს იმდენი ვალები ქონდა ფული საჭირელი მანქანა გაყიდა. ჭიათურაში ისეთ ციციებია მტრედები დუბლიონკებით დაფრინავენ. საქართველოს ბიუჯეტი ქალიშვილებით შემცირდა. ქალიშვილები მალე დინოზავრებით გადაშენდებიან. ჭიათურაში ისეთი ნაძვისხე იყო, რომ ლაპარაკიც არ ღირს. ახლა რა. მაგარი იყო. ზაღურ გადაფურცულა. ორი ფერცად გადაფურცულა. ახლა რა. ცი რო არ არის მაიქნება ვინმე ჩააბატა. აა ძალიან მაგარი იყო. გიოცა 400 ლარი თქვენი აპლოდისმენტები. გენიალური დასასრულე იყო. აი რა უკნა. ვაგზელე. რა ხარ ვაგზელებს? კარგი, რაღა დამარცხეთ და ფაქტია რომ წვენს დამარცხეთ. დამსახურებული 400 ლარი გაიღო სეი. იქნება და მოიგო რა. მეგონი მოიგე. იქნება მოიგებენ? გააგზელე. არა, გავაღო სეიფი. აპლოდისმენტები. სალბაგარია. სამასორმოცდაათის მეტი არა მაგდა და იქნებ ცოტა. დაფანდის დიდი მადლობა მომზარებისთვის. ბედნიერად, აპლოდისმენტები დამსახურებული.